Strabe pasohi martvis, visat zainteresebs, robis gadaqvets konkretul pirovneba, ai am urtiertobas seriozulat, rodis shekhedas. Rodis shekhedas seriozulat, da ojakhebis miznit. Gavida uke tslebi khart ertat arapers ar pikrobs es adamiani da vnakhot aba da ojakhebis perspektivaze strafi pasohi tkventvis. Da ojakhebis perspektivaze strafi pasohi. Იცით რა, თუ არ წამოაყენებთ ამ საკითხს, ეს თქვენი პარტნიორი ისევ ასე გააგრძელებს. ამიტომ შეაწუხეთ. შეაწუხეთ, ხო გესმით? Თუ უნდა იმასაც გაიგებთ, უნდა თუ არა დაოჯახება. Აქ ჩანს რომ უარი. უარია დაოჯახებაზე. Ამ პიროვნებას უნდა რომ ესე გაატაროს თავისი ცხოვრება გართობა გართობაში და ოჯახის პასუხისგებლობის გარეშე. Თქვენ კი ეს არ გაწყობთ. Აი ესეთი პასუხია. Ნახეთ. Აი ესეთი პასუხია. Უარი დაოჯახებაზე.